მოგეხსენებათ, პარლამენტის თავმჯდომარის დავალება იყო, რომელიც ახლა სამუშაო ვიზიტით იმყოფება ქვეყნის გარეთ, რომ როგორც კი მოლაპარაკებები არასამთავრობო სექტორსა და იურიდიულ კომიტეტს შორის რაღაც პოზიტიურ ფაზაში შევიდოდა და იქნებოდა საშუალება, რომ წარმოდგენილიყო ცვლილებების შეთანხმებული პოზიტიური ვარიანტი, მე საუბრობ პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონის, საუბარი არის გარკვეული მუხლების დაზუსტებაზე. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პოზიცია, როცა კანონი მივიღეთ, ძალიან ცალსახა იყო, რომ მუხლი ეს შესაბამისი კანონმდებლობა არის აბსოლუტურად ევროპულ სტანდარტს, ევროსაბჭოს სტანდარტს მორგებული. არასამთავრობო სექტორის ნაწილი თვლიდა, რომ საჭირო იყო გარკვეულწილად დაზუსტებები. Amis შემდეგ დაიწყო მოლაპარაკებები, მე შეგახსენებ დიალოგი უბრალოდ არასამთავრობო სექტორთან, მე შეგახსენებთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარესთან აქტიური ჩარევა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ პასუხი ცოტა არაადეკვატური იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივებზე, მე შეგახსენებთ, იყო ინიციატივა შეხვედრის, საუბრის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ძალიან თანმიმდევრულები ვართ, ვაგრძელებთ მუშაობას, ვაგრძელებთ იმ პროცესს, რომელიც დაიწყო იურიდიულ კომიტეტში და ალბათ ბატონი პალიკო კუბლაშვილი მოგვახსენებს შედეგებს, როდის შეიძლება ამ კანონის ინიცირება, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ წერტილი დავსვათ და შეთანხმებული ვარიანტზე ვიმშელოთ. Დიდი მადლობა, კოლეგებო, მოგესალმებით. დღეს პირველ საათზე გამართა იურიდიული კომიტეტის თომა, რომელზეც განვიხილეთ საკანონმდებლო წინადადება იმ არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებმაც შემოგთავაზეს გარკვეული დაზუსტებები კანონში. Მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი ხედვა, როგორც არასამთავრობო სექტორის, ისე იურიდიული კომიტეტის არის გარკვეულწილად საერთო და მთავარ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფიო შეთანხმება, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას უნდა ჰქონდეს ვალდებულება საჯარო გახადოს ნებისმიერი ის ხარჯი, რომელიც მის პოლიტიკურ მიზნებს უკავშირდება. მიუხედავად იმისა, თუ ვის მიერ არის ეს გახსნილი, უშუალოდ პარტიის მიერ, თუ ვინმე სხვა პირის მიერ, მაგრამ ამ პარტიის მიზნებისთვის. ამ საკითხზე ჩვენ შეთანხმება გვაქვს. Არის ძალიან ბევრი დაზუსტება, რომელიც კანონის სხვადასხვაგვარ წაკითხვას გამორიცხავს და შესაბამისად აჟიოტაჟი აი ამ საკითხთან დაკავშირებით ფიქრობ, რომ გაცილებით ნაკლები იქნება ამ ცვლილებების განხორციელების შემდეგ. დღეს იურიდიულმა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს წინადადებები აქციოს საკანონმდებლო ინიციატივად და შესაბამისად შემდეგ ბიუროზე უკვე ტექსტი იქნება საკანონმდებლო ინიციატივის, რომელზეც მუშაობას დაიწყებენ კომიტეტები. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა ითხოვეს გარკვეული დრო, რომ საბოლოო რედაქცია ჩააბარონ საორგანიზაციო დეპარტამენტს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ფორმულირების მომზადებაში მივიღებთ მონაწილეობას და ისე როგორც ეს არის რეგლამენტით გათვალისწინებული, ბატონ მიხეილ, შემდეგ ბიურომდე 72 საათ ადრე ეს საკანონმდებლო ინიციატივა უკვე მზად იქნება და შეგვეძლება, რომ დავიწყოთ განხილვა ამ საკითხის უკვე კომიტეტებში და პლენარულ სტოლზე. კოლეგებო, დიდი მადლობა. თუ შეკითხვა ხო არ არის ბატონ პალიკოსთან? Დიდი მადლობა, ბატონ პალიკო, ჩვენ ველოდებით საბოლოოდ შეთანხმებულ ვარიანტს. Მანამ გვაქვს ორი ახალი საკანონმდებლო ინიციატივა და საორგანიზაციო საკითხებიც გვაქვს. წინ წავიგდებ საქმეს, ორშაბათის ბიუროს მოაკლდება. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში ცვლილებები ინიციატორები არიან ანჯაფარიძე და კუკავა და საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის თაობაზე. დასკვნა ორივე შემთხვევაში დადებითია. საორგანიზაციო საკითხი. ესპანეთის სამეფოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩად საქართველოს პრეზიდენტის მომართვის საფუძველზე წარდგენილია ბატონი ზურაბ პოლოლიკაშვილი. Მე ვთხოვ კომიტეტებს დაიწყონ მუშაობა ამ მიმართულებით, შესაბამის კომიტეტებს და საორგანიზაციო დეპარტამენტმა გააფორმო, დაიწყოს შესაბამისი პროცედურები კომიტეტების მიხედვით, ვისაც ეს ევალება და დანარჩენი არის იურიდიული დეპარტამენტის დასკვნები. Სხვა საკითხები ჩვენ არ აგვაქვს, ბატონ პატადავით აქ თქვით. ბატონ მიხეილ, წინა ბიუროზე ჩვენ განვიხილეთ, რომ საგარეო კომიტეტს და სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტს რომ განცხადება გაეკეთებინა, როგორც მე რაც შეეხება ტკაჩოვის დანიშნულთან დაკავშირებით აფხაზეთში, როგორც ჩემთვისაც ცნობილი, თვითონ ეს ფორმა უკვე მზად არის განცხადების და თუ შეიძლება რომ ეს სესიაზე მოხდეს ამის მიღება და ეს კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ რეალურად უკვე საუბარი არის გუშინდელ დღეზე, რომ თავისუფალი ეკონომიკური ზონა შეიქმნას აფხაზეთში ოლიმპიურ თამაშებთან დაკავშირებით. ესე იგი, უფრო მეტი აწევა ხდება ამ იმ წუნებულების დანიშნვის შემდეგ რაღაც მდგომარეობის, ამიტომ კარგი იქნებოდა თუ ეს
parlamentis plenaros temaze moxteboda amis miegebuli. Icet modit vimjelot amis shesakheb komitetis tavshdomares an urshebas kide ertkhel shevikrebot da vimjelot da miugot gaatsoteleba. Rogorc ikneba es upriani da upetesi ise gavaketot baton Georgi estreba yurdiul. Imalo baton misha. Sagareo komitetdan estreba baton Georgi da ktkhot. Imjelot amis shesakheb da miugot gaatsoteleba. Rogorc jobia. Tia. Madlobt, როგორც ისით ჩვენმა ორმა კომიტეტმა საგარეო და საგარეო ურთიერთობა და სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტმა მიიღო განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით, სადაც გამოთქმული შეშფოთება და ჩამოთვლილია ის მიზეზები თუ რატომ წარმოადგენს ამ საქართველოსადმი აგრესიული დამოუკიდებლობის ცნობილი პიროვნების ასეთ თანამდებობაზე ფაქტურად შეიძლება ითქვას ვიხმაროთ ეს სიტყვა სატრაპად დანიშნა აფხაზეთის ანექსიისა გაღრმავებისაკენ გადადგულ ნაბიჯს, ძალიან აშკარა ნაბიჯს. Da, ჩვენ გავაძლიერებთ მუშაობას ამ მიმართულებით, რათა ნამდვილად ეს საკითხი მოხვდეს ჩვენი მეგობრებისა და მოკავშირეების, თუ შეიძლება ასე თქვას, რადარებზე და მსჯელობის საგანი გახდეს. Კი, ბატონ გიორგი, დაამატებს ასანიძე. დავაზუსტ ზუსტად, რა თქმა უნდა, შევიმუშავეთ მიმართვის ტექსტი. Ვფიქრობ, რომ ამ კვირაში ჩავატაროთ კიდევ კომიტეტი და შემდეგ პლენარულ სტუმაზე გამოვიტანოთ ეს დღის ეცკში. Კი ბატონო, მაშინ ურჩებაც ვიმსჯელოთ ამის შესახებ. Კი ბატონო. კოლეგებო, სხვა საკითხი თუ არ არის? დიურსომა დასრულებულია. Მედია, მადლობთ.